ახლად დაგებული ასფალტიდან კი წყალი ჟონავს. სამტრედიაში შარტავას ქუჩის მცხოვრებლები ამბობენ, რომ მუნიციპალიტეტის გამგეობა შარ კანალიზაციის სისტემა უნდა მოეწესრიგებინა და მხოლოდ ამის შემდეგ დაეგო ასფალტი. მეცხრე არხთან კომენტარს კი არ აკეთებს სამტრედიის მუნიციპალიტეტის გამგეობა. უხარისხოდ გაკეთებულ მასაქმე მეტი არაფერი არ გერ. თქვენ თვითონ ხედავთ რა მდგომარეობა აქვს? წყალი ჟონავს, ზედ ასფალტი დააგეს. როა კიდე ხო უთარ ხუბი წყალი ამოდის, ერთი ადგილას ამოდის, მეორე ადგილას ამოდის წყალი, ხომ უთხარი კანალიზაციის შემდეგ უკვე სავსე არის, ხო ხლა ეს უნდა ეს კაცმინე კანალიზაციის შემდეგ.